Стихия Аджараши, ძლიერი წვიმის შედეგად მეწყრული პროცესები განვითარდა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში, მიწის მასა ჩამოწვა იკალაურში, ახალსოფელსა და ახალშენში, მთელი ღამის განმავლობაში წვიმდა ქედაშიც. ძლიერი წვიმის შედეგად სულ 15 მეწყრული პროცესი მერისის, წონიარისისა და ოქტომბრის საკრებულოებში განვითარდა. აღდგენითი სამუშაოები 10 მიმართულებით მიმდინარეობს. ამდრომდე ვერ ხერხდება აღდგენითი სამუშაოები ცხმორისის ადმინისტრაციულ ერთეულში, სოფელ ჩარაგაულში, სადაც გზა ჩაიკეტა. Самушаоებს აჭარის საგზაო დეპარტამენტი ახორციელებს. სარფისა და ქობულეთის სანაპიროებზე კი ოთხბალიანი შტორმი დაფიქსირდა. ბათუმი ქობულეთი ჩაქვის მონაკვეთზე მდინარე ადიდდა და ცენტრალურ გზაზე გადავიდა. დატბორვის გამო მახინჯაურში გზაზე მოძრაობა შეფერხებული იყო. უამინდობა ზღვისპირეთში პარასკევამდე გაგრძელდება. სინოპტიკოსების პროგნოზით შენარჩუნებული იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით. საფრთხე არცაც ოჯახს არ ემუქრება. ამ ეტაპისთვის 4 მიმართულებით გაგზავნილია ტექნიკა. ველოდებით 12 ოჯახი არის გარესამყაროს მოწყვეტილი სოფელ ცხმორისში, მაგრამ იქ გაწმენდის სამუშაოების ჩატარება ამ ეტაპზე შეუძლებელია, სანამ არ დასტაბილურდება ამინდი. ცოტა შეფერხება გვაქვს ელექტროენერგიის მიწოდებაში რამოდენიმე თემში. სიტუაცია ამ ეტაპისთვის კონტროლს ექვემდებარება და აბსოლუტურად ყველა თემში, ყველა სოფელში მობილიზებულია როგორც ხალხი, ასევე ტექნიკა. ამ დროისათვის ჩაკეტილია რამოდენიმე მიმართულება მერისის, წონიარისიდან და დანდალოს ადმინისტრაციულ ერთეულებში. ჩვენი მობილური ჯგუფი გასულია და აღდგენით სამუშაოები დაწყებულია. ხოლო ინფორმაცია შემოვიდა ცხმორისის ადმინისტრაციულ ერთეულიდან, ცხმორის ჩარგალაურის მიმართულებით უბანი არის 12 კომლიანი, რომელიც ჩაიკეტა და ვერ ხერხდება მისი გაწმენდა ამინდის გაუარესების გამო. და როგორც კი ამინდი გამოვა და ეს შესაბამისი ტექნიკა შეძლებს მისვლას, აღდგენილი იქნება ეს მიმართულებაც.